სოფელ ბუკნარში მუსლიმი თემის წარმომადგენლების საპროტესტო აქცია გრძელდება. ისინი დილიდან მერის შენობასთან შეიკრიბნენ და საკუთარი უფლებების დაცვა კიდევ ერთხელ მოითხოვეს. მუსლიმი თემის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მუსლიმური სამლოცველოს მშენებლობას და ლოცვის უფლებას ითხოვენ, რის საშუალებასაც მათ ქრისტიანი მოსახლეობა არაძლევს. მუსლიმი თემის წარმომადგენლები ჩოხატაურის მერთან კიდევ ერთხელ შეხვედრას და საკითხის საბოლოოდ გადაწყვეტასაც ითხოვენ. მათი თქმით, მხარეებს შორის გუშინ გამართული შეხვედრა არა დამაჯერებელი იყო, ამიტომ ისინი თვლიან, რომ შეთანხმება დოკუმენტურად უნდა გაფორმდეს. გასვითხოვთ და მასშტაბურად ზევით სადმე გადაწყდეს, რომ ჩვენ ქართველ მუსლიმანებს შეგვიძლია ჩვენ საკუთრებაში, რა თქმა უნდა, ისე რომ სხვა ნებისმიერი სხვა რელიგიის ადამიანებს ხელი არ შეეშალოთ, არ შეწუხდეთ, ლოცვის ჩვენი ღმერთის წინაშე სამსახურის საშუალება გვაქვს. ამ მოლაპარაკებაზე, რაც აქ შედგა, არ ვეთანხმებით. უმაღლეს დონეზე გადაწყდეს ეს ამბავი და ჩვენც დავიშლებით და ყველაფერი დალაგდება. მაქსიმალურად ადგილობრივი მოსახლეობა მუსლიმ თემი ეცდება ამ ყველაფრის განეიტრალებას, შერიგებას, კიდევ ყველანაირ კომპრომისზე წასვლას, მაგრამ ყველას ვთხოვ, ასე წავე განცხადებას მოვერიდოთ, შერიგებისკენ მოუწოდოთ ერთმანეთს და არაფერი არ გვაქვს პატარა საქართველოში გასაყოფი. ყველამ უნდა ავიღოთ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა. ჩოხატაურის მერი კი აცხადებს, რომ გუშინდელ შეხვედრაზე შეთანხმება უკვე შედგა, რაც გულისხმობს იმას, რომ ბუკნარის მუსლიმ მრევლს შეუფერხებლად ლოცვის საშუალება მიეცემა. რაც შეეხება ბუკნარის ქრისტიან მოსახლეობას, ისინი აცხადებენ, რომ ლოცვის უფლება მუსლიმი თემის წარმომადგენლებისთვის არავის აუკრძალია. დაპირისპირება კი სოფლის მოსახლეობასთან შეუთანხმებლად მინარეთის შესაძლო მშენებლობას მოხვა. ორივე მხარის წარმომადგენლები გამგეობაში შეიყარნენ, იქ გუბერნატორიც იყო, ყველა კანონდამცავი სტრუქტურის წარმომადგენლები და ყველანი იყვნენ. მოხდა შეთანხმება, ყველა უნდა შევრიგდეთ, უნდა ვიცხოვროთ ამ სოფელში, ყველანი ძალიან კარგად ვიყავით, მეზობლობდით, მეგობრობდით და ჭირშის და ხინშის ერთად ვიყავით. აი ასე მინდა რომ გაგრძელდეს კიდე. ერთი ქედი იყოს გურიასა და აჭარას ერთმანეთში, ერთი ქვეყნის შვილები ვართ, ერთი მიწის, ერთი სისხლის შვილები ვართ, ერთი სისხლი გვაქვს ხალხო, ყველაზე ერთი სისხლი. რატომ უნდა მომხდარიყო ასეთი რაღაცა განხეთქილება? ეს რაღაც პროვოცირებული ია, ვერ დავადებ ვერავის ხელს, მაგრამ თვითონ აჭარის მოსახლეობიდანაც ვიცი ეს. მე ამ სკოლის მასწავლებელი ვარ და ჩვენ ისეთი ურთიერთობა ქონდა, ისეთი, აი თვითონაც ვერ ივარებენ ამას, ვერავინ, განსაკუთრებული კარგი. ჩვენ ვიცით, რომ 10 თვია თუ მეტი არის ეს სამლოცველო, მაგრამ არ გამოუხატავს ამაზე ჩვენ მოსახლეობას არანაირი ცუდი რაღაც. რა თქმა უნდა, ლოცვის უფლება აქვთ, ვინმე უშლი და ვიცით დიდი ხანია რომ ლოცულობენ მაგსახში და ერთი სიტყვაც არ თმულა ჩვენი მხრიდან მაგაზე. შეთანხმება მოიცავს იმას, რომ როგორც ჩვეულებრი ვართ, როგორც თვეების წინ სალოცავ სახლში დადიოდა ჩვენი მუსულმანი თანამოქალაქეები, ისევე უნდა გააგრძელო ჩვეულებრივად მათ ხელის შეშლა არავინ არ უნდა შეუშალოს ხელი. მუსლიმ და ქრისტიან მრევლს შორის დაპირისპირებას ეხმაურებიან შემოქმედის ეპარქიაში, სადაც აცხადებენ, რომ მომხდარი დაპირისპირების შემდეგ სოფელ ბუკნარში მეუფის ლოცვა კურთხევით სასულიერო პირები იმყოფებოდნენ და მოსახლეობა შეხვდნენ. დეკანოზი ბასილ გაგოტიშვილი ამბობს, რომ მუსლიმმა და ქრისტიანმა მრევლმა ერთად თანაცხოვრება უნდა შეძლონ. შეთანხმდნენ ისინი, რომ ერთმანეთს არ შეუშლია ხელს ლოცვაში და გააგრძელებენ ისეთივე თანაცხოვრებას, როგორც მანამდე არსებობდა. ჩვენ ეპარქიის წარმომადგენლების პოზიცია ეს არის და თვით მეუფის ლოცვა კურთხევა ეს არის, რომ აუცილებლად დასრულდეს ეს უთანხმოება, კონფლიქტი და გააგრძელონ ისეთივე თანაცხოვრება, როგორც არსებობდა და მიეცეთ მათ საშუალება მუსლიმმა თემა თავის ლოცვაში ილოცოს და მართლმადიდებელმა ილოცოს თავის ტაძარში. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეხლა უკვე ეს კონფლიქტი დასრულებულია, დასასრულს მიუახლოვ და გაიაზრებს ორივე მხარე აი ამ უთანხმოების მიზეზებს და გაგრძელებენ ჩვეულებრივ თანაცხოვრებას, როგორც აქამდე არსებობდა. არასამთავრობო ორგანიზაციები ხელისუფლებას ქმედითი ნაბიჯების გადადგმისგან მოუწოდებენ, თვლიან, რომ რელიგიისა და რწმენის თავისუფლების დაცვის კუთხით ქვეყანაში მდგომარეობა გაუარესდა, რასაც ხელისუფლების დისკრიმინაციული პოლიტიკაც ახალისებს. ამის მაგალითად არასამთავრობოებს შობის დღესასწაულთან დაკავშირებით დაწესებული რეგულაციების მხოლოდ მართლმადიდებელი მრევლისთვის მოხსნა მოჰყავთ. ისინი მოუწოდებენ ხელისუფლებას 12 იანვარს სოფელ ბუკნარში მომხდარი ძალადობისა და რელიგიური დევნის შემთხვევებზე ეფექტიანი გამოძიების ჩატარება, უზ
უზრუნველყოს და მიიღოს ადეკვატური ზომები ძალადობის პრევენციის მიზნით. ჩვენი მოწოდება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის მშვიდობა. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ქრისტიან თემშიც არიან ატიოსანი, სოლიდარული ადამიანები, რომლებსაც სიძულზე დაფუძნებული მიდგომები არ აქვთ. ამიტომ მშვიდობის მშენებლობა ეხლა არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი. უბრალოდ სხვადასხვა რელიგიურმა ჯგუფებმა ღირსეულ და სოლიდარულ გარემოში იცხოვრონ და ეს მუდმივი იერარქიები ერთმანეთის იერარქიზება და დახარისხება დასრულდეს. ამას ჩვენ ვერ გავაკეთებთ, თუ ამას სახელმწიფომ სისტემურად არ უპასუხოს. ქრისტიანი და მუსლიმი თემის წარმომადგენლებს შორის დაპირისპირება რამდენიმე დღის წინ მას შემდეგ დაიწყო, რაც მუსლიმმა თემმა სოფელ ბუკნარში მინარეთის აშენება დაიწყო. ამას ადგილობრივი ქრისტიანული მოსახლეობის პროტესტი მოჰყვა.